სხეულის მეძულეთ მსურს მივმართო ჩემი სიტყვით. ჯერ არც მათთვის არა გადაეჩვიონ, ან გადააჩვიონ, არამედ გამოეთხოვონ თვის სხეულს და ამით დადუმდნენ. მე სხეული ვარ და სული, ამა სიტყვის ბავშვი და რად ჯერ არა არს ბავშვივით მეტყველება. მაგრამ გამოღვიძებული მცოდნე ამბობს, მე ვარ სხეული, მხოლოდ სხეული და არაფერი მეტი. ხოლო სული არის ოდენ სიტყვა სხეულში რაიმეს მიმანიშნებელი. სხეული დიდი გონებაა, იგი მრავლობაა, მხოლოდ ის გრძნობით ომი და ზავი ჯოგი და მწყემსი. შენი სხეულის იარაღი თვით შენი მცირე გონებაა, ძმაო, რომელს შენ სულს უწოდებ, შენი დიდი გონების მცირე იარაღი და ტიკინი. მე იტყვი, შენ და ამაყობ ამ სიტყვით, ხოლო უდიდესია, ამას არ გსურს დაუჯერო. შენი სხეული და შენი დიდი გონება, იგი არ იტყვის მე, არამედ ქმნის მეს. რასაც შენი გრძნობა განიცდის და სული იცნებს, აროდეს აქვს მიზანი თვით შორის, ხოლო გრძნობას და სულს სურთ დაგაჯერონ, რომ იგინია ყოვლის მიზანი. ესეთია მათი ამაოება. იარაღი და ტიკინია გრძნობა და სული, და მათ უკან ხსუფევს კვლავ თვით. თვით კვლავ გრძნობის თვალით ეძიებს და სულის ყურით უსმენს. მარად უსმენს თვით და ეძიებს, იგი შეადარებს, აიძულებს, იმორჩილებს, ანგრევს. იგი მფლობელობს და თვით მეს მბრძანებელია. შენ აზრთა და გრძნობათა უკანა ძმაოს დგას ძლიერი მბრძანებელი, უცნობი ბრძენი. მისი სახელია თვით. იგი შენ სხეულში ცხოვრობს, იგი შენი სხეულია. შენ სხეულში მეტი გონიერებაა, ვიდრე შენს უკეთეს სიბრძნეში. და ვინ უწყის რაც საჭიროებს შენი სხეული უთუოდ შენს უკეთეს სიბრძნეს. შენი თვით დასცინის შენს, მეს და მის ამაყ ნახტომდ. რა დღირს ჩემთვის აზრის ეს ნახტომნი და ფრთანი, იტყვის იგი. გზის აქცევაა ჩემი მიზნისათვის, მე ვარ მწე, მესი და მის აზრთა გამღვიძებელი. თვით ეტყვის მეს, აქ იგრძენი ტკივილი. იგიც წუხს და ფიქრობს რათა აღარ შეწუხდეს და სწორედ ამად ჯერ არს ფიქრი. თვით ეტყვის მე, აქ იგრძენი სიხარული, იგიც იხარებს და ფიქრობს, რათა მრავლად იხარებდეს და სწორედ ამად ჯერ არს ფიქრი. სხეულის მეძულეთ მსურს მივმართო ჩემი სიტყვით, რაიც ამათ ზულთ მას პატივსას ცემენ, რა მქმნა პატივისცემა და მძულვარება საფასი და ნება. მქმედმა თვით ხო თავის პატივისცემა და მძულვარება, მან ხო თავის სიხარული და ურვა. მქმედმა სხეულმა ხო თავის სული, ვით ხელი თვისი ნებისა. უგუნურობით და მძულვარებით კვლავ თქვენ თვითს ემსახურებით თქვენ მეძულენო სხეულისა. გეტყვით თქვენს თვითს სურს სიკვდილი და პირს უბრუნებს სიცოცხლეს. აღარ ძალ უც ქმნა რაც ესი ამოვნება თვისზე უშორესი ქმედობა. იგი სწყურია მას, იგია მისი სწრაფვა. ხოლო აწ გვიანია ამად წარხდება თქვენი თვით თქვენ მეძულენო სხეულისა. წარხდომად ისწრაფის თქვენი თვით და ამად იქმენით მეძულენი სხეულისა. აღარ ძალგის ქმნა თქვენზე უშორესისა და ამად რისხავთ სიცოცხლეს და მიწას. უგნებელი შურიანობაა თქვენი მძულვარების უჟმური გამოხედვისა. თქვენის გზით არ მოვდივარ თქვენ მეძულენო სხეულისა, არახართ ჩემთვის ხიდი ზეკაცისაკენ. ესე იტყოდა ზარატუსტრა.